მისათქმელი რა არის, ვიცით რომ არ შეწყდება პროტესტი და არ წყდება განწყობაც არის ასეთი. შეუძლებელია პროტესტი როგორ შეჩერდება, ვითომაც როგორ შეწყდება. გამორიცხულია ეს აზრი. ხელისუფლება ძალიან ცდილობს ამ ძალადობით შეაშინოს მოქალაქეები და აი ძალადობით რამდენად არის შესაძლებელი რომ შეწყვიტონ შეშინდება. არ თქვენ ესე ფიქრობთ რომ შეიძლება შეშინდეს მომავალზე ვსაუბრობთ. მომავალი არის ხალხის და არა ოლიგარქის. მომავალი არის ხალხის, მოქალაქის და არა ივანიშვილის. უნდა გავაცნობიეროთ, რისთვის ვიბრძვით. ჩვენ არ ვიბრძვით რაღაცა კერძო ინტერესებისთვის, რაღაც მერკანტილური ინტერესებისთვის. ეხლა რომელი საათია? ეხლა 12:09-ია, ხო? ეხლა ქართველებს გვაქვს ბევრი უპირატესობა გვაქვს ნაგება 11 საათზე ქუჩაში დგას ხალხი. დღის, დილის 10 საათზე, ღამის 12 საათზე, დილის 2 საათზე, საღამოს 8 საათზე, 7 საათზე. ანუ დღის სხვადასხვა მონაკვეთში მუდმივად უკანასკნელი დღეების განმავლობაში არის ხალხმრავლობა, არის პროტესტი. ეს პროტესტი მხოლოდ და მხოლოდ გაგრძელდება. არაფერი არ დაგვიწყია ჩვენ არც დღეს, არც გუშინ, არც გუშინ. უბრალოდ იზრდება ინტენსივობა, იზრდება პროტესტი და რას ემსახურება ეს ბრძოლა? შეიძლება თქვა, ეს ბრძოლა ემსახურება თავისუფლებისთვის ბრძოლას ავტორიტარიზმის წინააღმდეგ. ანუ ივანიშვილის ცდელობა, რომ ამ ქვეყანაში მხოლოდ ის იქნება და ავტორიტარიზმი ივანიშვილისეული იქნება და არაფერი სხვა არ იარსებდეს და ყველა მას დაემორჩილება, ვერ უნდა გავიდეს და ვერ გავა მას ეს. და აი ამდენი განსხვავებული ადამიანი, დილის 11 საათზე, დილის 10 საათზე, ხა უამრავი ადამიანი დღეს აი ბოლო ნახევარ საათის განმავლობაში მოდის და რა მოიგეს. ეხა ჭავჭავაძის გამზირი დაშალეს და მე ვდგავართ მელიქიშვილის ქუჩაზე. და რა, ეს პროტესტი ხო იზრდება, რაოდენობრივადაც, მუხტიც იზრდება. ამას აქვს თავისი ახსნა, თავისი კონკრეტული მიზეზი, არაერთი, იმიტომ რომ მართალი ხალხის ბრძოლა არის. და მინდა შევახსენო ყველა ადამიანს, რომ იცით, ამ ქვეყანაში შევთანხმდეთ, რომ საქართველოში ახალი წელი ყოველთვის დადგება, ძველით ახალი წელის დადგება, ბავშვის დაიბადება, ხაჭაპურიც გამოცხება, მარიამობილს იქნება დაბადების დღეებზე სწავლენ, სკოლაში ცივლიან ბავშვები ასენ ასე შემდეგ, მაგრამ შეიძლება სახელმწიფო აღარ გქონდეს. მაგრამ ამ ქვეყანაში ქართველებს 70 წლის განმავლობაში ეს მოცემულობა მქონია. დაბადების დღეებსაც ულოცავდნენ ერთმანეთს. უყვარდათ ადამიანებს ერთმანეთი. ხაჭაპურიც უცხებოდა და ყველა დღესასწაულსაც აღნიშნავდნენ და ღვინოსაც ურავდნენ და მერე სვამდნენ, მაგრამ სახელმწიფო არ არსებობდა. და ივანიშვილს უნდა სახელმწიფო არ არსებობდეს, თავისუფლება არ არსებობდეს, სუვერენული ქართული სახელმწიფო არ არსებობდეს, მაგრამ ეს ივანიშვილს სურს. ივანიშვილის მომავალია ეს და ჩვენი მომავალი არის თავისუფალი, დამოუკიდებელი საქართველო, სადაც ყველა მოქალაქე განსაზღვრავს დამოუკიდებლად, როგორ სახელმწიფოში უნდა ცხოვრება. აი ეს ბრძოლა როგორ შეიძლება დაშინდეს, ეს პროცესი როგორ შეიძლება შეჩერდეს, როგორ შეიძლება ჩაიხშოს და დაიხშოს ხმა. შეუძლებელი არის, არ ვაქიბუქობთ, არ ვიტყავთ გულზე მჯიღს. ეს არის ჩვენი მოწოდება, ეს არის ჩვენი мотиваცია, ეს არის ჩვენი არა სურვილი, არამედ რწმენა, ეს არის გონებაში გამოტარებული გადაწყვეტილება ასობით ათასი საქართველოს მოქალაქისა. ივანიშვილმა პოლიტიკის კეთების სივრცეები დაახშო, გაანადგურა. ერთადერთი ასპარეზი პოლიტიკის კეთებისა, რომელიც დემოკრატიულია შეიძლება ყველაზე, ეს ის რომ და არის ქუჩის ასპარეზი. და დიახაც ჩვენ აი ამ ქუჩის ასპარეზ პოლიტიკის კეთებისა ვიყენეთ მაქსიმალურად, სანამ არ ჩამოინგრევა მისი აი ეს 4000 თუ 5000 თუ 4500 რობოკოპი და სპეცნაზელი. ეს არის ამოცანა, მათზე დგას, დღესაც ხო დავწმუნდით. ამიტომ ახლა დგანან არიციან რაქნან, იმიტომ რომ ახლა არ არის ადვილი, არ კონდეს საერთაშორისო აღიარება შენს უფროს ჩატარებული არჩევნების შემდეგ, ანუ ივანიშვილს, ხა რობოკოპი, ხა პოლიციელი, ყავდეს მაღალჩინოსნები პოლიციის. დედახმებით დასანქცირებული ყავდეს არაერთი, დასანქცირებულთა სიაში იყოს კიდე ძალიან ბევრი, არ კონდეს აღიარება არც ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან, არც დიდი ბრიტანეთის მხრიდან, არც ევროკავშირის მხრიდან, ქვეყნის შიგნით არ გიღიარებდეს არჩევნებს პრეზიდენტი.
არ გიღიარებდეს სამოქალაქო საზოგადოება მთლიანად, არ გიღიარებდეს არჩევნების შედეგებს არც ერთი ოპოზიციური პარტია და ამ დროს დილის 7-8 საათზე დაასდევ ხალხს და აპატიმრებ ურტყამ ოპერატორს კრიტიკული მედიის წარმომადგენლის ასე შემდეგ და აი ხო დგანან და არიციან რა გააკეთონ და სულ ცოტა ხანში მათ აი ეს მოელით არ ცოდნა როგორ მოიმოქმედონ, მაგრამ ჩვენი ამოცანაც ეს არის ამ მათ დაბნეულობას უნდა მოყვეს რეჟიმის კაპიტულაცია ქართული ხალხის წინაშე. ეს არის ამოცანა, ახლა სხვაგვარად, ახლა ნუ რავენ იფიქრებს რომ ვის ეშინია ციხის, ან ვის ეშინია პატიმრობის. ეს პრივილეგია, ჩვენ ბანკს ძარცვავთ, ვაყაჩაღებთ, მანქანას ვიპარავთ და ამიტომ თუ ქვეყნის მომავლისთვის რო ვიბრძვით და სახელმწიფოს ინტერესებს რო ვატარებთ და ამისთვის გვიწევს ღამეების თენება, ეს პატივია, ეს პრივილეგია და თუ ეხა ამისთვის შენ გაპატიმრებენ, კიდევ უფრო ძლიერდები. შენც და შენი თანამებრძოლებიც, რომლებიც ერთმანეთს არც იცნობენ, მაგრამ იდეის გარშემო არიან გაერთიანებული. აქ მეგა ვინც აკონიათ ყველა იცნობს, იდეის გარშემოა გაერთიანება. დიდი მადლობა.